თუ შენ ხარ Android-ის ქართველი მოხმარებელი, სავარაუდოდ Play Store-თან დაკავშირებით არაერთი პრობლემა გაქვს. Არას დაკავშირებულია იმასთან ძირითადად, რომ არ გაქვს შესაძლებლობა გადმოიწეროს საყვარელი პროგრამები და თამაშები, იმიტომ რომ ხარ ქართველი მოხმარებელი. ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება ძალიან მარტივად, ძალიან სწრაფად და რაც თავია სამუდამოდ და უფასოდ. ამისთვის აუცილებლად დაგჭირდება smartphone-ი და ბარათი, რომელსაც აქვს შესაძლებლობა online-ში გადახდეს. აუცილებელია ბარათზე კონდეს $1 ან მისი ეკვივალენტი ნებისმიერ ვალუტაში, თუმცა ეს ნახატგვენ არ დაგეკარგებათ და გადახდის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებათ. პირველ რიგში შევდივართ Play Store-ზე, ვეძებთ საძიებო ველში, წერთ VPN-ს. არა აქვს მნიშვნელობა რომ VPN-ს გამოიყენებ, თავარია ამერიკული სერვერის მხარდაჭერა კონდეს, მე კონკრეტულად ვიყენებ Turbo VPN-ს. რომელს დაინსტალირების შემდეგაც სერვერებში ვირჩევთ ამერიკის სერვერს, არა აქვს მნიშვნელობა პირველ სერვერს ვირჩევთ თუ მეორეს, თუმცა თუ რომელიმეს აღმოაჩინა ხარვეზე და არ იმუშავა, შეგიძლიათ უკვე მეორე ამერიკულ სერვერზე გადავდეთ. ამის შემდეგ გადავდივართ setting-ებში, app-ებში, პოულობთ Google Play Store-ს, მეხსიერება, მონაცემის საცავის გასუფთავება და ვბრუნდებით საწყის გვერდზე, სადაც უკვე ისევსნით Play Store-ს და გადავდივართ setting-ებიდან ჩვენ სანგარიზე, swipe-ით მარცხნიდან მარჯვნივ და ვაჭერთ Play Store ამერიკის შეერთებულ შტატებზე გადართვა. დასტურებთ გაგრძელებას და შეგყავს ჩვენი საკრედიტო ბარათის მონაცემები. რა თქმა უნდა, პირველ ბოლოში წერთ ბარათის ნომერს, რომლის შეყვანის შემდეგაც გვახსნება დამატებითი ველები, სადაც უთითებთ უკვე ბარათის მოქმედების ვადას და მის სერვისი კოდს. რის შემდეგაც უკვე ვთხოვ სავირჩიეთ ლოკაცია და zip code. ლოკაციაში ბუნებრივია ვტოვებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხოლო რაც შეეხება zip code-ს, შეგიძლიათ მეუთითოთ ზუსტად იგივე, რაც მე. ამ ყველაფრის შემდეგ Play Store-ი გადაგვეთურთება. გადავდივართ ისევ ანგარიში და ხედავთ რომ ჩვენ უკვე გადასულვართ ამერიკის შეერთებულ შტატებზე. მორჩა, სულ ეს იყო, შენ გაქვს ამერიკული Play Store-ი და სამუდამოდ გაქვს მოხსნილი ნებისმიერი შეზღუდვა, რომელიც ქართულ მოხმარებლებს შეგიძლია ბედნიერი იყო, ხოლო ჩემი ბედნიერებისთვის შეგიძლია გამოიწერო არხი, მოიწონო ვიდეო და დაელოდო სიახლეებს, რომლებიც იქნება უფრო სასარგებლო, უფრო საინტერესო, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.